enfants de la patrie, le jour de gloire est arrivé. Contre nous de la tyrannie, l'étendard sanglant est levé. L'étendard sanglant est levé. Entendez-vous dans les campagnes mugir ces féroces soldats? Ils viennent jusque dans vos bras, égorger vos fils et vos compagnes. Aux armes, citoyens, formez vos bataillons. Marchons, marchons, qu'un sang impur abreuve nos sillons. მოგესალმებით, ვირფასოთელე მაყურებლებო, ეთერში გადაცემა Press Review. Მე მამუკა ბაკურია გახოვართ და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ძალიან საინტერესო ახალგაზრდები, ჩემის აზრით და ძალიან აქტუალურ საკითხებზე გვექნება საუბარი. ჯერ პირველ რიგში წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს. Მარიამ ბაგაურს, პრეზიდენტის სახელობის სტიპენდიანტი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი არა, მარიამ? Tehnicuri universiteti. Irakli Javakhishvili, Evropis tsodneobis magistri. Irakli, mogesalmebi. Da aseve Nini Gelashvili, prezidentis stipendianti Tehnicuri universitetidan. Zalyan karki. Titon chven gadavtsqitet chvenma, ese vtkvat am gadatsemis inițiatorebma, ro visaobrot ukve aramkholot chventvis angarish gasatsevda sapativtsemulo adamianebtan visi mosazrebats rogor chventvis aseve sakartvelos mosakhleobistvis chveni telemaqurebistvis radiomsmenelistvis martlas mishnelovani aramet davinterestit akhalgazdebis damokidebulebit soret im sakitkhebze raset ras chveni azrit aris qvelaze aktualuri chveni sakitkhebs sanitarebis sakitkhebshi ეს არის ევროპა, ევროპული ფასეულობები, საქართველოს ამ ფასეულობებთან მიმართებაში და რა პრობლემები შეიძლება არსებობდეს, რატომ ვერ მიდის საქართველოს ჯეროვნად და ისე დინამიურად, როგორც ჩვენ შეიძლება გვინდოდეს, რომ შეუერთდეთ ცივილიზებულ ქვეყანათა ოჯახს და ვიცხოვროთ იმ სიკეთეებით, იმ პრინციპებით და ღირებულებებით, რითიც იქნება დღეს დედამიწაზე ცივილიზაცია და პროგრესი. Აი ამ საკითხებზე სასაუბროდ ძალიან, ჩემთვის ალბათ ძალიან აქტუალურია, ძალიან საინტერესოა ახალგაზრდათაობის მოსაზრებები, როგორ ხედავთ ისინი ამ პრობლემებს, რომელიც გადაჭრის გზებს და ზოგადად რა შეიძლება გავაკეთოთ და თან საკითხები მე მინდა ესე გავყო ძვირფასო სტუმრებო. Ეს არის როგორც სახელმწიფო ინსტიტუციური პრობლემები ჩვენი ქვეყნის, ასევე შეიძლება ეს მეორე საკითხი და არანაკლებ პრობლემატური შეიძლება იყოს, რომელიც იყოს შეიძლება ჩემის აზრით შემაფერხებელი ფაქტორი ჩვენი ქვეყნის განვითარებისა. ეს არის სოციუმის პრობლემა, საზოგადოებრივი დამოკიდებულებისა, განკაცნობიერებულობისა. აი ამ ღირებულებებში რამდენად სწორად მიეწოდება საზოგადოებას ეს ღირებულებები, რამდენად მზად არის საზოგადოება ამ ღირებულებების მისაღებად და აი ეს შევაჯეროთ. ეგება მართლაც არ არის ერთ მხარეს problema de ცუდი მენეჯმენტის ბრალი კი არ არის, დაუშვათ საზოგადოება უბრალოდ ფეხს ვერ უწყობს ამ ფერხულს, ამ პირიქით საზოგადოება უკვე მზად არის ამისთვის, მაგრამ ხელისუფლება ვერ არის ადეკვატური. აი ეს შეიძლება ძალიან რთული საკითხია, მაგრამ მოდით ერთად ვიმსჯელოთ, ნელ-ნელა მივყვეთ და ეგებ რაიმე გამოსავალი ვიპოვოთ ამ ერთი საათის განმავლობაში. ჩემთვის პრინციპში გენდერული ბალანსი რომ დავიცვა ირაკლი, მადილოსნებს გადავცემ სიტყვას ნინო. Zogadat დავიწყებ, რატომ ევროპა და რატომ უნდა წარმოადგენდეს საქართველოს არჩევანს ევროპა. Უნდა აღინიშნოს, რომ ევროკავშირში ინტეგრაციით საქართველოში საქართველოს წინსვლა მოხდება განვითარებისკენ, დემოკრატიისკენ, ინტელექტისკენ. Სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენთვის ევროპული არჩევანი. Ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკა მიუმართოთ იქითკენ, საიდკენაც მიდიოდნენ ჩვენი, ასე ვთქვათ, საამაყო ქართველი მეფეები, რომლებსაც სამწუხაროდ ოცნება არ ოსრულდებოდათ. Თუმცა, წოთ-წოთა ეს საქმე
კეთდებოდა ჩვენს ჩვენი წვეთი უნდა ჩავდოთ მომავლის კეთების საქმეში. რას ნიშნავს ზოგადად ევროპელობა და რაში მდგომარეობს ევროპელობის არსი? თუ ამ საკითხს წმინდად გეოგრაფიულ ასპექტში განვიხილავთ, თუ აღინიშნოს, რომ საქართველო მდებარეობს ევროპისა და აზიის გზას შესაყარზე, მაგრამ არ ევროპელობა არ გულისხმობს გეოგრაფიულ ფაქტორს. ევროპელობა არის იმ აზროვნების, იმ შეხედულებებისა და იმ ფასეულობების, ასე რომ ვთქვათ, გაერთიანება, რომლებიც ვლინდება სახელმწიფო სოციალურ პოლიტიკურ მოწყობასა და დემოკრატიული საზოგადოებისათვის დამახასიათებელ, ასე რომ ვთქვათ, ნიშანთვისებებში. ასე რომ მარტო გეოგრაფიული ელემენტი არ წარმოადგენს განსაზღვრელ ფაქტორს ევროპელობის სტატუსის მინიჭებისათვის. როგორც უკვე აღვნიშნე, ევროპა ეს არის იმ ფასეულობებისა და იმ ღირებულებების გაერთიანება, რომლებიც თავად ქმნიან ევროპას. უნდა ვეცადოთ სწორედ იმიტომ ჩვენთვის იყოს ევროპული არჩევანი, სწორედ ამიტომ რომ იყოს ჩვენთვის ევროპული არჩევანი, წავიდეთ ჩვენი საგარეო პოლიტიკური კურსი ავიღოთ ევროპისაკენ, იმისათვის რათა მოხდეს საქართველოს, ასე ვთქვათ, განვითარება დემოკრატიული თვალსაზრისით. კი ბატონო, მე მინდა მარიამის აზრით მოვისმინო, ასევე ირაკლის, რა თქმა უნდა, ოღონდ მე დამებადა აქვე კიდევ ერთი საკმაოდ აქტუალური შეკითხვა, ოღონდ თქვენი პასუხების შემდეგ. ანუ პირველ რიგში იმაზე ვუპასუხებ, ანუ რატომ ევროპა? იმიტომ რომ ჩვენ უკვე არგონავტების დროიდან კი, დროიდანაც უკვე, რა ქვია, იდენტობა ქონდა ევროპასთან და ჩვენ არ ვართ აზია. Ну არც ევროპა ვართ, მაგრამ უფრო მეტი საერთო გვაქვს ევროპასთან, მე ასე ვფიქრობ. მე პატარა ისტორიულ ექსკურს გავაკეთებ და ელინისტური სამყაროს ნაწილი იყო მთლიანად საქართველო მაშინ. რა თქმა უნდა, მაშინაც იყო ესეთი ორი დაპირისპირებული პარტიისა და საბერძნეთის და ელინისტური ცივილიზაციის controversy და პირისპირება, მაგრამ საქართველო მაინც თავის კულტურულ იდენტობას და განვითარებას პოვებდა სწორედ ელინისტურ სამყაროში. ეს უბრალოდ ჩვენი ტელემაყურებლისთვის საინფორმაციოდ. რაც შეეხება იმას, თუ ანუ რატომ კიდევ ანუ რა რისით დამატება მინდა, რომ დღესდღეობით მე ვფიქრობ, რომ უნდა ვისწრაფოთ არა იქითკენ, რომ ჩვენ გავხდეთ ევროკავშირის წევრი. ანუ მიზანი ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ პირველ რიგში უნდა ვეცადოთ, რომ უნდა გავხდეთ ევროკავშირის რომელიმე ქვეყნის მსგავსი ქვეყანა პირველ რიგში. Ну, ეხა არ გვაქვს ჩვენ პრეტენზია, თქვათ, გერმანიის მსგავსი იყოს. კი, ანუ გერმანიის მსგავსი, ეხა არ გვაქვს, თქვათ, არ უნდა ქონდეს ამის პრეტენზია, თუმცა ზოგიერთ განვითარებული ქვეყნის მსგავსიც რომ იყოს, კარგი იქნებოდა. და მე ვფიქრობ, რომ ანუ დღეს არ არის მზად ჩვენი ქვეყანა ამისთვის, ანუ ძალიან ბევრი ნაბიჯი არის კიდევ გადასადგმელი იმისათვის, რომ ჯერ დავემსგავსოთ ასეთ ქვეყანას და შემდეგ უკვე გავხდეთ ევროკავშირის წევრი. აჰა. ძალიან კარგი. ძალიან სასიამოვნოა, ძალიან საინტერესოა. სხვა შორის, ამ საკითხს მარიამ ზუსტად დაემთხვა ჩვენი დამოკიდებულებები აი ევროპასთან მიმართებაში, სანამ ირაკლისთან გადავალ სიტყვით. მე მინდა უბრალოდ შენი აზრი კიდევ უფრო განვავრცო და ვთქვა, რომ ჩვენში ალბათ საგარეო პოლიტიკური ვექტორი უნდა ემთხოვდეს შიდა განვითარებას, სახელმწიფოებრივ განვითარებას და სახელმწიფოს მხრიდან ამ ფასეულობების გაზიარებას მოსახლეობის მიმართ და ამის შემდეგ შეიძლება ჩვენ გქონდეს მზაობა მართლაც ევროპისკენ სწრაფისა. მაგრამ სამწუხაროდ რატომ არ არის ესე, ამაზე ოდნავ მოგვიანებით, ირაკლი, ხო? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ ან ჩვენი ქვეყნის დაბრუნება ევროპულ ოჯახში ეს არის ისტორიული სამართლიანობის აღსრულება, მაგრამ ამავე დროს ისიც უნდა ითქვას, რომ ეს საკმარისი არ არის ამ ოჯახში დასაბრუნებლად მხოლოდ ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური ნება. ეს უნდა იყოს მთლიანი საზოგადოების მოთხოვნილება და სწორედაც ამისთვის საჭიროა მრავალი ფაქტორის გათვალისწინება. პირველ რიგში ეს არის მენტალობა და ჩვენც უნდა ვაღიაროთ, უნდა ვიყოთ რეალისტები, რომ დღეს ქართული საზოგადოება ამისთვის არ არის მზად. ანუ შიდა სახელმწიფოებრივი მზაობა, საზოგადოების მზაობა არის აუცილებელი და არ კმარა თავისთავად მხოლოდ სახელმწიფოს დეკლარირებული პოლიტიკა იმისთვის, რომ ევრო და სახელმწიფო როგორც ინსტიტუცია არის ამისთვის მზად. ანუ ერთი მხარეა, როდესაც ის დეკლარირებულად აცხადებს, რომ მე მსურს
შევიდე, თქვათ ევროკავშირში და დაუბრუნდე ევროპულ ოჯახს, მაგრამ მეორე საკითხია, რამდენად არის ამისთვის მზად, ანუ სტანდარტებით რამდენად ახლოა ევროპასთან, ნებისმიერ სფეროში, კი პოლიტიკურად, ეკონომიკურად, სავაჭრო სფეროში, მაგრამ დღეს როგორც აღნიშნე, უნდა ვიყოთ რეალისტები და ჩვენი ქვეყანა ნამდვილად არ არის ამისთვის მზად. ამისთვის საჭიროა ბევრი მუშაობა და ეს მოითხოვს დიდ რთულ გრძელვადიან პროცესს. კი ბატონო, რამეს ხო არ დაამატებდით, იმიტომ რომ მე რაღაცას დავამატებდი, ანუ რატომ ევროპა? საკადაც რუკაზე რომ დავხედოთ, მიხვდებით, რომ სამი არჩევანი გვაქვს. პარტნიორად უნდა ავირჩიოთ ან აღმოსავლეთი, ან ჩრდილოეთი, ან დასავლეთი. აღმოსავლეთს ვერ ავირჩიოთ, იმიტომ რომ ხედავთ, რა ხდება ახლო აღმოსავლეთში. ალტერნატიული ვარიანტი რჩება ან ჩრდილოეთი, ან დასავლეთი. რატო არა ჩრდილოეთი? ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რატომ დასავლეთი, ანუ რატო ევროკავშირი? უნდა ვისაუბროთ იმაზე, რატო არა ჩრდილოეთი? აი, ამ კუთხით უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ რუსეთს აქვს ზოგადად მონღოლური ტრადიციები განვითარებული და ეს ძალიან პრიმიტიული თემა 60-70 წელი იგი ოქროს ურდოს დაქვემდებარების ქვეში იმყოფებოდა და სწორედ აქედან გამომდინარე, ამით მისი თქმა მინდა, სწორედ ამით მისი თქმა მინდა, რომ აი სწორედ ეგ ნეგატივი არის ჩვენში ჩამჯდარი, რომელიც უნდა გამოვასწოროთ. ისევე როგორც რუსეთში არის ეს გარკვეული ნეგატივი ჩამჯდარი, რომ ოქროს ურდოს დაქვემდებარების ქვეში იმყოფებოდა და მისი სოციალურ-პოლიტიკური კულტურა განვითარდა, ასე რომ ვთქვათ, მონღოლური ტრადიციების ტრადიციებზე, მონღოლურ წესებზე, რომლებიც მიზნად სახავდა, ასე რომ ვთქვათ, საზღვრების უკიდეგანო გაფართოებას. რუსეთი ყოველთვის აგრესორად გამოდის ჩვენთან მიმართებით და სწორედ ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ გასაკვირი არ არის მისი, ასე რომ ვთქვათ, აგრესორობა მსოფლიო პოლიტიკურ სისტემაში. არა, რუსეთი, იმიტომ რომ აქ ადამიანის უფლებები არის სრულად უგულებელყოფილი, იმიტომ რომ აქ არის კორუფციის ძალიან მაღალი დონე. აქ არის დემოკრატიის უკან ამოფარებული ავტოკრატია. თავისუფალი საწარმოების, ასე რომ ვთქვათ, მაგივრად არის მონოპოლია და სწორედ ამიტომ ჩვენ გვინდა ისეთი ცივილიზებული საზოგადოება, როგორიც არის ევროპა. რა თქმა უნდა, ჩვენს მოყურებელს გაუჩნდება კითხვა. განა ევროპის ყველა ქვეყნებშიც არის დაცული ისე ადამიანის უფლებების სრულყოფილად? რა თქმა უნდა, ევროპის ქვეყნებშიც არ არის ასე რომ ვთქვათ, სრულყოფილად დაცული ადამიანის უფლებები და არც აბერძნეთში. ჩვენს მოყურებელს ვისაც ეს შეკითხვა გაუჩნდება, რომ 64 დედამიწაზე არ არსებობს. კი, რა თქმა უნდა, და არც აბერძნეთი და იტალია არ არის მოკლებული კორუფციას, ისევე როგორც კორუფცია არის რუსეთში, მაგრამ საქმე მდგომარეობს შემდეგში. ევროპის საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა, აი ასეთ გამოვლინებებს საკუთარი ღირებულებების შეურაცხყოფად მიიჩნევს. მაშინ როდესაც ასეთი ღირებულებები უკვე რუსეთში არსებობს და ცხოვრებისეულ წესად არის ქცეული. აი სწორედ ამიტომ, რა თქმა უნდა, ევროპაც არ არის სრულყოფილი, მაგრამ გამომდინარე ზემოთ აღნიშნულიდან გამომდინარე, უნდა ითქვას, რომ ევროპა არის ჩვენთვის ალტერნატიული და დემოკრატიული. ძალიან კარგი, რომ ჩვენ მიმოვიხილეთ ზედაპირულად, ну ზოგადად ის მოსაზრება, რატომაც არ დაუშვათ რუსეთი და ვიცით რაც ხდება რუსეთში და არ არის, ნამდვილად არ არის კარგი პარტნიორი რუსეთი, რომ ჩვენ ავირჩიოთ ეს გზა. ეს გასაგებია. ეს ყველა მეცის. იმათაც კი, ვინც დღეს დაუშვათ გადაგებს იმას, რომ რუსეთი არის ჩვენი რაღაც სტრატეგიული მოკავშირე, ბუნებრივი ისტორიული პარტნიორი და ასე შემდეგ. ეს იმათაც იციან. მაგრამ რამდენად მე უფრო სხვა შეკითხვა გამიჩნდა ამასთან დაკავშირებით და თქვენი აზრი მართლაც ძალიან მაინტერესებს, რამდენად ხედავთ ჩვენ, რამდენად ძირეულად გვაქვს ეს პრობლემები შესწავლი. საქართველო თავისი დღევანდელი მდგომარეობით, შენ ჩამოთვალე ძალიან ბევრი მანკიერი მხარე რუსეთის პოლიტიკურ რეალობაში არსებული და მის ყოველდღიურობაში არსებული. რამდენად განსხვავდება საქართველოს თავისი დღევანდელობით, თავისი მართლობრივი სისტემებით და ადამიანის უფლებების დაცვით, აი იმისგან, რაც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, შენ ძალიან კარგად და ძალიან ზუსტად დაახასიათე რუსეთი. და მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ მე ვფიქრობ, გასაგებია რასაც ეს ცოტა პატარა სურპრიზად მინდა შემოვინახო ჩვენი მაყურებლისთვის, მაგრამ ჩვენ იგივე ტენდენციებს, აი მაგალითად თითოეული თქვენთანგანი საქართველოში ვერ ხედავთ. ანუ ჩვენ გასაგებია, რომ გვაქვს სურვილის დონეზე, თეორიულად ვიცით, რომ უნდა ვითარდებოდეთ როგორც ცივილიზებული სამყარო, დასავლეთი, შეერთებული შტატები, ავსტრალია, ახალი ზელანდია და ასე შემდეგ, ნუ ქვეყნები, რომლებიც ქმნიან კაცობრიობის პროგრესს. მაგრამ საქართველოში დღეს რამდენად აი ეს ტენდენციები, რაც შენ თქვი რუსეთთან მიმართებაში,
Dres aris tu ara igive. Me fikrop rom aris igive sakartvelo. Saret imiton rom tiax, saret imiton rom sakartveloshi ai am kutkhit progress jer kida ver miwaqtset, tuntsa unda aghinishnos rom daqebuli am teli rigi tsvlilebebi, damushaobebi ai am kutkhit. Saret amiton chventvis archevani unda iqos Evropa, rom misapatsi magalit iqos kargi da ara tsudi. Es vitsit. Bunebrivia, ჩვენ da amashi martlas gultspelat getakhmebit, ჩვენი gza განვითარებისა არის პროგრესისკენ, ხო? Იქ სადაც არის სინათლე. Სინათლე, კეთილდღეობა, პროგრესი და განვითარება. Მაგრამ მე ვფიქრობ რას, თეორიულად ვიცით რომ ესე უნდა გავაკეთოთ. ჩვენ ვიცით რომ საქართველოს სახელმწიფოს ძალიან ბევრ ვალდებულებაზე აქვს ხელი მოწერილი. ძალიან ბევრი საერთაშორისო ვალდებულება აქვს აღებული რომ სწორედ სახელმწიფო მოწყობა და მისი სისტემა იყოს თანხმედრი და მსგავსი როგორც ცივილიზებულ სახელმწიფოებშია. Ეს ყველაფერი დეკლარაციის დონეზე, ნორმატიული აქტების დონეზე და თეორიულად იმ სახელმწიფო ჩინოვნიკებმაც ძალიან კარგი გადიციან მაღალი თანამდებობის ჩინოვნიკებზე, policy maker-ებზე ვამბობ. Რომლებიც დღეს სამწუხაროდ ჩვენ და ვერ ქმნიან პროგრესს ჩვენ ქვეყანაში, ანუ რეალურ პრაქტიკულ პროგრესს ვერ ქმნიან, ხო? ამაზეა საუბარი. ჩემთვის პრობლემა ის კი არ არის რამდენად და საინტერესო, დარწმუნებული ვარ ისედაც, რომ თქვენ ახალგაზრდები და ეს თაობა, რომლებიც მით უმეტეს ამ სპეციალობას ეუფლებით, ხო, და სწავლობთ, რა თქმა უნდა, თქვენი მენტალობა ხედვა და დამოკიდებულება ამ პროცესის მიმართ იქნება პროდასაულური და ეს მე ძალიან მახარებს, რაც შეიძლება ბევრი ახალგაზრდა უნდა ფიქრობდეს ესე. Მაგრამ მე ვფიქრობ, რომ პრობლემა უფრო სხვა რამეშია. რეალურ დღევანდელობაში, დღევანდელი ჩვენი ქვეყნის ყოფაშია პრობლემა. თქვენ გიფიქრიათ თუ არა, რომ არამხოლოდ თეორიის დაუფლება, არამხოლოდ სწავლა, არამედ გავიხსენოთ 1968 წლის საფრანგეთი და მასში განხორციელებული სტუდენტური აქტივობის შედეგად განხორციელებული ძალიან ძირეული და რადიკალური ცვლილებები. ხო, თქვენ არ გიფიქრიათ, რომ თქვენი ვალდებულება, როგორც საქართველოს მოქალაქეებისა, არ არის მხოლოდ და მხოლოდ თეორიის დაუფლება და ნუ რა თქმა უნდა მსოფლმხედველობისა და ინტელექტის გაზრდა, არამედ აქტიური პრაქტიკული მოქმედებაც, რომ ჩვენი ქვეყანა ბოლოს და ბოლოს დავზრათ მკვდარი წერტილიდან და ჩვენმა ქვეყანამ რეალურად დაიწყოს სვლა დასავლეთისკენ და ჩვენს ტელემაყურებელს უბრალოდ რომ არ ეგონოს, რომ ეს არის რაღაც განყენებული და ალეგორიული ფრაზა და მცნება დასავლეთისკენ სვლა. პირველ რიგში, ჩემის აზრით, მე ვხედავ დასავლეთს და ცივილიზაციას იქ, სადაც სახელმწიფო აღიარებს მოქალაქეს, ადამიანს, მის სიცოცხლეს, მის სივრცეს და მის გარემოს, როგორც ყველაზე დიდ უზენაეს ღირებულებას და მასზე, ადამიანზე და მოქალაქეზე ეწყობა მთლიანად სახელმწიფო მართველობითი სისტემა. ეს ტიპიტომ გავავლე პარალელები მაშინ, როდესაც თქვენს მიერ აღნიშნული ფაქტორები არსებობს ევროპაში, ანუ ადამიანის უფლებები და თავისუფლებები მკაცრად არის დაცული და პირველ ადგილას დგას, აი ამისგან განსხვავებით, როდესაც სრულიად სხვა ღირებულებებზე დგას და იქ ადამიანის უფლებები სრულიად უგულებელყოფილია. აი სწორედ ეს არის პასუხი იმ სკეპტიკოსების კითხვაზე, რომლებიც ფიქრობენ, რომ საქართველოს ევროპული არჩევანი მცდარია და საქართველოს ურთიერთობა უნდა იქონიოს რუსეთთან. Რა თქმა უნდა, ევროკავშირთან ურთიერთობა არ გამორიცხავს იმას, რომ საქართველოს ურთიერთობა არ ექნება რუსეთთან. არაც და არაც. თუმცა ხო ისიც უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს ჰქონდა მრავალი მცდელობა, რომ ეწარმოებინა რუსეთთან ურთიერთობა, მაგრამ რუსეთის მხრიდან მხოლოდ აგრესია მოყვა. Ну, ეს არის ბუნებრივი, იმიტომ რომ საერთოდ რუსეთს მიუხედავად იმისა, რომ ერთის მხრივ სულიერ კულტურაში ძალიან ბევრი მიღწევები აქვს, სოციალურ-პოლიტიკურ სამართლებრივ კულტურაში გამოირჩევა ძალიან დაბალი დონით. რისი გამოხატულ ალბათ არის ის, რომ მას არ შეუძლია წევრ რომელიმე რიგით სახელმწიფოსთან ურთიერთ ასე ვთქვათ ინტერესებიდან გამომდინარე აწარმოოს ურთიერთობა. აი სწორედ ეს მიუთითებს იმაზე, რომ მას გააჩნია სოციალ-პოლიტიკური სამართლებრივი დაბალი კულტურის დაბალი დონე. ასე რომ ჩვენ უნდა, ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკური ვექტორი წარმართოთ ევროპისაკენ და არა რუსეთისაკენ გამომდინარე იქიდან, რომ იგი სრულიად განსხვავებულ ღირებულებებს ედგას, რომელიც დემოკრატიის განვითარების წინსვლის ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ. მე უფრო სხვა სახის შეკითხვა დავსვი. ჩვენ მოქმედებ თუ არა საქართველოს მოქალაქეები და თქვენ, იმიტომ რომ ახალგაზრდობა არის ყველაზე ძლიერი ენერგეტიკა პროგრესისკენ, მოქმედებისკენ, ხო? თქვენ სწორედ ამ თაობას მიეკუთვნებით, ჩვენი სოციუმის ეს ნაწილი ხართ, რომელმაც იცის ეს პრობლემები, მე გისმენთ და ახტაცებული ვარ, თქვენ ძალიან კარგად ფლობთ ამ პრობლემატიკას და ძალიან კარგად იცით, სად და როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი ქვეყანა. მაგრამ ქმედებაში
მოყავთ, ანუ და თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ქმედებები უნდა გააკეთოს, ჩვენ ხო სახელმწიფოს არ უნდა დავალოდოთ, არა, რომ სახელმწიფო როდის ინებებს და როდის ექნება კეთილი ნება, პრინციპული პოზიცია, რომ განვითარდეს და დაიწყოს უფრო ენერგიული ნაბიჯები სხვა ევროპისკენ. Mă gândesc că ak tanabari valdebule bada paskhis geblobat titul ჩვენ თაგანზეც არის რომ ჩვენი საზოგადოების მოქალაქეების მოთხოვნა უნდა იყოს პროგრესისკენ სვლა. Აი მაგალითად თქვენ როგორც მოქალაქეები, მე უფრო მაინტერესებს გასაგებია რომ ჩვენ შეიძლება თქვენ მოლოდინი ქონდეთ რომ ჩვენ ვისაუბრებდით მხოლოდ თეორიულ საკითხებზე, მაგრამ ამაზე ძალიან ბევრი მედია საშუალება და ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს, რომლებსაც ან ექსპერტები ქვია, ან პოლიტოლოგები და ან ასე შემდეგ. Მე უფრო კონკრეტული საკითხები მაინტერესებს ეს ჩვენ ეთერი თავისი ორიგინალობით ალბათ ამიტომ გამოირჩევა ხოლმე და ეს უფრო მაინტერესებს თქვენგან. აი თქვენ რას ხედავთ? აი როგორ თქვენი ფუნქცია, როგორც მოქალაქე, როგორც ახალგაზრდა, როგორც სტუდენტი, როგორც ამ საკითხებით დაინტერესებული ადამიანი, გასაგებია აუდიტორია, წიგნი, საჯარო ბიბლიოთეკა და ასე შემდეგ. მაგრამ აი ქმედებაში როგორ მოვიყვანოთ თქვენი დამოკიდებულება იმისკენ, რომ საქართველო აუცილებლად უნდა გახდეს ევროპული, განვითარებული, ცივილიზებული ქვეყანა, სადაც მოქალაქე იქნება მაქსიმალურად დაცული, მისი თავისუფლება, მისი სივრცე და მისთვის იქნება გარემო, რომელიც სადაც მოქალაქე თვითონ შექმნის უკვე საკუთარ სიკეთეს და კეთილდღეობას. აი ეს მაინტერესებს ძალიან უყვანდაც. Პირველ რიგში კი პასუხებთ იმ კითხვაზე, ანუ რუსეთთან მსგავსება არ მსგავსების საკითხზე, მე ფიქრობ, ანუ დაგეთანხმებით ამ შემთხვევაში, რადგან ფიქრობ, რომ ძალიან ბევრი თვისება გვაქვს ჩვენც, რაც აქვთ იქაურებს. Თუმცა საბედნიეროდ არის რაღაცეები, რაშიც განსხვავდებით და ძალიან მოხარული ვარ, რომ ხედავ დღევანდელ ახალგაზრდებს, რომლებიც სულ უფრო ნაკლებად გვანან, ანუ იქ მაცხოვრებლებს და იქ საბჭოთა კავშირის დროს საბჭოთა სინდრომი ნაკლებია ჩვენ. კი და ეს ძალიან מחარებს. რაც შეეხება ანუ ქმედებებს, ჩვენ ამ სწორედ ამ მიზნით ჩამოვაყალიბეთ კლუბი, ევროპის ზონეთა კლუბი, რომლის მიზანი არის სწორედ ის, რომ ანუ გავავრცელოთ ინფორმაცია საზოგადოებაში ზოგადად ევროპის და ევროპული ღირებულებების შესახებ, რადგან ხშირად ხალხი ღიზიანდება ხოლმე იმაზე, რაც არიციან და ანუ წარმოდგენა არ აქვს ბევრ ამაზე. Და ასე ანუ ჩვენი ქმედებებით, ანუ სტუდენტური ქმედებებით მოუწოდოთ ხალხს რაღაცა იმ მცირედი რაღაცა ევროპული ღირებულების დაცვისკენ, თუნდაც აი გარემოს დასუფთავება და ასე შემდეგ, რომ ანუ მისაბაძი იყოს სხვებისთვისაც. Da, ეს ნაბიჯები თვით რომ საკმარისია იმისთვის რომ პროცესი ხელშესახები გახდეს და შედეგი უბრალოდ შედეგი ხელშესახები გახდეს. Თქვენ თვით რომ ეს ნაბიჯები არის საკმარისი იმისთვის რომ აი დინამიკაში დავინახოთ ჩვენ როგორ ვითარდება ჩვენი ქვეყანა და მიდის სწორედ დასავლური ღირებულებებისკენ. ირაკლი, თქვა. Რა თქმა უნდა, ეს ჩვენ მხოლოდ ევროპის ზონეთა კლუბის ან ჩვენი სპეციალობის სტუდენტების საქმიანობა არ არის საკმარის, რა თქმა უნდა, ეს არის თითოეული სტუდენტის, ყველა უნივერსიტეტის სტუდენტების მოვალეობა, თუნდაც ქვეყნის წინაშე, რომ ამხრივ, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ არის რაღაც პრობლემა, მით უმეტეს ბოლოს 2-3 წლის განმავლობაში გარკვეული ტენდენცია, თუნდაც აი თუ ავიღებთ იგივე NDI-ის ბოლო კვლევას, რომელიც მე ვფიქრობ, რომ რაღაც საფრთხის შემცველიც კი იქ არსებული ტენდენცია, თქვათ მხარდაჭერა, თუნდაც იგივე ევრაზიული კავშირისადმი, ეს ტენდენცია, რომელიც სწორედ უკანასკნელ წლებში დავისი ძალიან საინტერესო. ქონიათ კვლევა ამასთან დაკავშირებით და გაგიანალიზებიათ, თუ კი ჩავთვლით, რომ დავშლით ენდიაის კვლევა და ეს დამოკიდებულება მეტნაკლებად ახლოს არის რეალობასთან და საზოგადოების ნაწილი, რომელიც დავშვით, გაიზარდა ის ნაწილი, რომელიც თვლის, რომ რუსეთთან და ევრაზიულ კავშირში ინტეგრაცია საქართველოს უფრო მომგებიანია. აი რა შეიძლება და განეპირობებინა აი ესეთი დამოკიდებულება. ასეთი დამოკიდებულება პირველ რიგში ერთ-ერთი ფაქტორი რაც არის, მე ვიტყოდი, რომ ეს არის სახელმწიფოს ასე ვთქვათ ძალიან ინერციული დამოკიდებულება დასავლეთისკენ ორიენტაციაზე ბოლო წლებში განსაკუთრებით, ეს თვითონ საზოგადოებაზეც აისახება. აი ბოლო წლები, ანუ ბოლო 2 წელი, ბოლო 3 წელი თუ ბოლო 12. ბოლო 2-3 წელი განსაკუთრებით, ეს პროცესები რაღაცნაირად რო ვაკვირდებით, თითქოს ინერციით მიედინება, თუნდაც ის ასოცირების ხელშეკრულება. კი ბატონო, შენ ხო შეიძლება შენობით რომ მომმართი? შენ თვლი რომ ბოლო 2-3 წელი და აი მე ვთვლი რომ ბოლო 12 წელი. ანუ სადარმე თანხმები. ან ბოლო 12 წელი. მე ვფიქრობ რომ თქვა წინა ბოლო 12 წელი მე ესე ვერ ვიტყვი.
ვთქვათ, ბოლო 12 წლის წინ უფრო ეს კურსი გამოკვეთილად დაიწყო. Ყოველ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან დეკლარირებული და ამას თითქოს და საზოგადოება აყვა და დიდი მხარდაჭერა იყო, რაც ჩანდა თუნდაც კვლევებში იგივე 2008 წელს ჩატარდა. მაშინ მე უფრო დავაკონკრეტებ ამ შეკითხვას. დეკლარირება ერთია, მაგრამ აქ მთავარი საკითხი იკვეთება. რას ნიშნავს კი მაგრამ ევროპული ღირებულება? თუ კი ჩვენ ჩავთვლით, რომ წინა ათწლეულში, როდესაც იყო ჩემი აზრით აშკარად გამოკვეთილი ავტორიტარული მართველობის ფორმები ძალადობასთან ერთად, კი მაგრამ ესეთი ადამიანები, როდესაც დეკლარირებენ ევროპულ ღირებულებას და ევროპასთან ინტეგრაციას, ეს შეესაბამება კი რეალობას? რას ნიშნავს მაშინ თქვენთვის ევროპული ღირებულებები? მე დაგიკონკრეტებთ, უკვე მე ჩემთვის რას ნიშნავს ევროპული ღირებულება? ამიტომ ჩაგეკითხეთ, რომ ეს 2 წელი თუ 12 წელი. ხო, ამიტომ მაინტერესებდა ძალიან. კი, რა თქმა უნდა. დეკლარაცია საკმარისია იმისთვის, რომ შენ, როგორც საქართველოს მოქალაქე დარწმუნდე, რომ ჩვენი ქვეყანა ევროპისკენ მიდის. გასაკვირველი დეკლარაცია არ არის საკმარი საჭიროა ამის პრაქტიკაში გატარება. ანუ თავი არ არის თეორია, ანუ რა იცი, არამედ რას აკეთებ რეალურად ამ თეორიაზე და მოგით, რა თქმა უნდა. და ამ სწორედ ამ ევროპული ღირებულებების დასამკვიდრებლად საჭიროა, რომ საზოგადოება გათვითცნობიერებული იყოს რეალურად რა არის ეს ღირებულებები, იმიტომ ხშირ შემთხვევაში ძალიან ცდარი სტერეოტიპები აქვთ ამ შემთხვევაში, თქვათ, აიგივებენ თუნდაც რაღაც უბრალოდ გარყმილებასთან ევროპას და ევროპულ ღირებულებებს. ეს კიდევ სხვა საკითხია, თქვათ, ასეთი აზროვნება ვისი გავლენით არის, რომ კი არის ძალიან ბევრი ესეთი გაუთიცნობიერებელი ადამიანის დამოკიდებულება, მაგრამ ესეც მენაკლები პრობლემა მგონია და ეს აზრი იქნება აქტუალური მანამ, სანამ საქართველოს მოქალაქე, ნებისმიერი მოქალაქე და საზოგადოება მთლიანობაში ვერ შეიგრძნობს იმ სიკეთეს, რასაც ნიშნავს ევროპული ტიპის სახელმწიფოს ჩამოყალიბება. აი მაშინ მსგავს ტენდენციებს აღარ ექნებათ ადგილი, ხო? მაშინ ვერან ვერ იტყვის, რომ ევროპა არის ოდენ გარყვნილება, ოდენ მხოლოდ და მხოლოდ სეკულარიზმი და არანაირ სულიერ და რელიგიურ ღირებულებას ადგილი არ აქვს და ასე შემდეგ. ეს ბუნებრივია. მაგრამ მე უფრო ის მაინტერესებს და აი ჩვენი საუბრის დასაწყისიდანვე სწორედ აქეთკენ ვცდილობ, რომ გიბიძგოთ, რომ თეორია ძალიან კარგია, მაგრამ ესეც სულხან საბას ისეთი გენიალური პატერა იგავი მახსენდება, ფიცი მწამს და ბოლო მაყურებს. წინა ხელისუფლებაც აშკარად და აქტიურად, ძალიან აქტიურად დეკლარირებდა ევროპულ ღირებულებას და სასავლური განვითარების გზას, მაგრამ ჩვენ რეალობაში ვიღებდით ტიპიური აღმოსავლური ტირანულ მართველობას და ამის უამრავი ფაქტია, უამრავი საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნა სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიური ანგარიში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, მხოლოდ და მხოლოდ დეკლარაციები არავითარ შემთხვევაში არ არის საკმარისი. და მხოლოდ თეორიული ცოდნა, რომ თურმე დასავლეთი კარგია და ის ნიმვალდებულებების აღება სახელმწიფოსგან, სახელმწიფოს მიერ უბრალოდ საერთაშორისო ვალდებულებების აღება, რომ მე აუცილებლად ჩამოვაყალიბებ ევროპული ტიპის სახელმწიფო ინსტიტუციურ მართველობას, ესეც თურმე არ არის საკმარისი. პრობლემა რაშია? აი მე ეს მაინტერესებს, გასაგებია, მეც რა არის მე ჩემი ასაკიდან გამომდინარე ფორმალიზმის ხმალა მოღებული ესე წინააღმდეგ მებრძოლი ადამიანი ვარ ნებისმიერ ადგილას, ასევე პირდაპირ ეთერშიც. ხო და თეორიულად ძალიან კარგად ვიცით ყველამ ყველაფერი, მაგრამ აი რეალობაში ჩვენ მე მინდა რეალურ პრობლემებზე ვისაუბრო, ნინო, მარიამ, ხოთ რეალურ პრობლემებზე ვისაუბროთ. გასაგებია, რომ საზოგადოება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ არის ევრაზიული კავშირის მომხრე, რომ მას ახსოვს, რომ საბჭოთა კავშირის დროს მისთვის საკვები პროდუქტი უფრო მეტი იყო და ხელმისაწვდომი, ვიდრე დღეს. ეს ძალიან მარტივად რომ ვთქვა და უხეშად. დღეს და არამხოლოდ დღეს, არამედ 1991 წლიდან დღემდე ჩვენი ქვეყანა დასავლური ტიპის სახელმწიფოდ უნდა განვითარებულიყო და ამას ამბობდა ყველა ჩვენი ქვეყნის მართველი და მისი უმაღლესი არჩევითი ორგანოები და ასე შემდეგ. მაგრამ შედეგად ვიღებთ რას? ადგილზე გაჩერებულ პროცესს და მხოლოდ და მხოლოდ დეკლარაციას. აი ამის ცვლილება მინდა და თქვენ როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ ახალგაზრდობის მოედანზე გდია ბურთი, მე ესე ფიქრობ და ვთვლი,
Chom, ai tăcut eu gol picropt. Da, mai năcet concretul exa. Dacă mă debebi, dacă sunt tavaria, celber tulișe kitva. Magram am kitva sau es ce kitva. În dinat actualuri, el ați celber mă debebi tuli. Tu, zalinar tuli, au zilot, pascu ne gaiți. Tu are ameterși, sva gadați mă zgavă, că tot mum de unu gadați mă biste. On am tema ze, unda vise o bitisero, ca dața concretului ședegi mai în zdaudă. Tchoro, ce în gamu sau liți bădat cu esa heba es, da, se șemdec. Tu șerele ba, bismet, ne bismet, tu cânta gans. Kenderul balansirom da, uite, te gebiseu. Nu, mă vid o tiro, mă prelog și unde am ochtat să zic că tu abis informele bune, bai, mi-a dat stari informații, acum mă tot prelog, ce e tocmai cât cât colabi tu ce-a cât arabia, tot ce e prelog, colabi ar ce-a cât arabia, mă gram. Asta ca tot, și ara, m-am organizat ce-a cât arabia, colabi, sa halina au dulat, dar m-a fost asta, romi, cât e bun, nu rătăm Europa, anu Europa, tu rusă te apă, ven Europa, da, mize sueram, pop, ne rătăm rusă te apă, ven rom, anu mize zirialul, ar contat. Am să cer rom, am să zic că trebuie să informire buleba, mă uite să ai meu picrob rom, să cartolos adgili Euraziul Kavshirshi araris. Gamodinare ikidan rom, nu Rusati, am shemtkhoshi Putin didi khania gamodis Euraziul Kavshirshi shekmnis iniciativit. Pirveli ganatsxadi man 2000 tsas gaaketa Euraziul Kavshirshi shekmnis taobaze da meu picrob rom masurs rom Euraziul Kavshirit moakherkhos reaminatsia sabchata kavshiris. Ratom ara sabchata kavshiri, imitom rom meu picrob rom ai am shemtkhoshi se Evropasan odiat Avșii după alternativul să șoale basa cartolos ca în tarabis civilizabil sa zoca doi bași a se rotcat sopiu politicul sistem și adgilis tam cu drebis. Rusat sunt arătau si gavlena moi povos pot să abceta sivceze, da se arătau si gavlena și în arciunos pot să abceta sivceze. Anu, am o să vorbim sa zoca doi bama risis ala automat informația la euro erasiulic au știrat o euro avșire. Da, am dat un picro prom, cum e titina bicebis ca tot gmarin cu trițeci iraron, mă trimit tot informația Riki, avșirebis, gaertianebebis, sa se rotkat, sargeblisa tu, pirikit, sva, amsargebisa sa hai. Etili, ძალიან კარგი. Ეს კარგია. Ეგებ საზოგადოება მიცის, რომ ევროპული გზა არის უკეთესი, მაგრამ ეგებ საზოგადოება ხვდება, რომ უბრალოდ ჩვენ ქვეყანას თავისი მენტალური, ადამიანური, მატერიალური, ბუნებრივი რესურსებით არ ძალუძს ფეხი აუწყოს და დაეციოს და დადგეს ევროპული ქვეყნების რიგში. Შეიძლება უბრალოდ კომპრომისულ გადაწყვეტილებასაც იღებს საქართველოს მოქალაქე, რომელიც ამბობს, რომ კარგია ევროპა, მაგრამ ჩემ ქვეყანას არ აქვს ამის საშუალება, რომ გახდეს ევროპული სახელმწიფო და ამიტომ მე ავირჩევ იმას, სადაც შეიძლება საქართველომ რაიმე სიკეთე მიიღოს. Მე ვამბობ ამას მოაზრებითი ერთ-ერთი ვარიანტი შეიძლება იყოს იმ არჩევანისა და იმ ადამიანთა რიცხვის გაზრდისა, რომლებმაც ვერ მიიღეს ეს ევროპული სიკეთე. Ხო, ესმით, სულ ცოტა, დაახლოებით 15-16 წელი, არა მხოლოდ სააკაშვილის პერიოდი, არამედ პრესააკაშვილის პერიოდში, წესმოდათ მსგავსი დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობაზე, წესმოდათ დემოკრატიული ევროპასთან ინტეგრაციაზე და ასე შემდეგ. Მაგრამ რეალობაში მათ ვერც ერთხელ ვერ დაინახეს, რომ საქართველო თუნდაც ცოტათი გახდა ევროპული სახელმწიფო, ანუ ცივილიზებული სახელმწიფო. Ხომ, ამ შემთხვევაში ეს ორი სიტყვა ერთმანეთის სინონიმურია. Ხო, აი ეს პრობლემაც ჩანს. Მე რატომ კითხულობ ამას ესე დაჟინებით და რატომ მინდა რომ პასუხი მივიღო თქვენგან, იმიტომ რომ გასაგებია ჩემ თაობაში, გიას თაობაში და ჩვენი მეგობრების და ჩვენი ასაკის ადამიანებში ძალიან ბევრი მოსაზრებაც გვაქვს და ბევრი დასკვნას და გადაწყვეტილებას, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი მოსაზრებები აქტუალური არ არის. Რადგან ახალგაზრდობა და ეს თაობა, რომელიც სწორედ ამ საკითხებს სწავლობს, სწორედ აქითკენ არის მათი მსოფლმხედველობა და მენტალობა ჩამოყალიბებული. Მე უფრო ამიტომ მაინტერესებს, რომ ვხედავთ ამ შემდეგს. Მე არ მინდა რომ 20 წლის შემდეგ თქვენ როდესაც გახდებით ექსპერტები, მიაღწევთ რაღაცა კარიერას, მოგიწევენ ეთერში, ან თქვენ წაიყვან თქვენ გადაცემას და ისევ ამ საკითხებზე იყოს საუბარი და ისევ რაღაცა გაჩი სტატიკურ მდგომარეობაზე, რომ საქართველო 40 წელია უკვე დამოუკიდებლობის გზაზე შედგა, მაგრამ ვერც ერთი ნაბიჯი წინ ვერ გააკეთა. ამიტომ ვკითხულობ ამას, რომ 20 წლის შემდეგ არ დაგჭირდეს ჩვენ ამ შეკითხვის დასმა ხელახლა. აი ეს არის ჩემი გულისკივილი. Ამიტომ არა მხოლოდ თეორიული მოსაზრება. გავიგეთ, რომ რუსეთი ცუდია და ეს არ არის საქართველოს განვითარების გზა. Მე მართლა ესე ვფიქრობ და დაახლოებით სადღაც 30-32 წელიწადია ესე ვფიქრობ, საბჭოთა კავშირის პერიოდშიც კი ესე ვფიქრობდი. Მაგრამ მე მაინტერესებს კონკრეტიკა.
შეიძლება ჩავაცივდი ამ კონკრეტიკას, მაგრამ ხელისუფლება დღეს და წინაც ირაკლი მხოლოდ და მხოლოდ დეკლარირებდა ევროპულ ღირებულებებს. მაგრამ მას ავიწყდებოდა ევროპული ღირებულების ყველაზე მთავარი ამოსავალი წერტილი არის ადამიანი. Ai, ჩვენ ხედავთ, რომ დღესაც საქართველოს ახალი ხელისუფლება, რომელიც უმწვავესად აკრიტიკებს წინა ხელისუფლებას და ის მართლაც გასაკრიტიკებელია, სწორედ ადამიანთან მისი დამოკიდებულების გამო, დღეს სწორედ ესევე არას დაგიდებთ ადამიანს, დღეს სწორედ იგნორირებულია ადამიანის მდგომარეობა, მისი სოციალური სივრცე, მისი ეკონომიკური მდგომარეობა, მისი უფლებრივი მდგომარეობაც. Ხო, დღეს არის იგივე პრობლემები. Da, მე მინდა უბრალოდ მოვისმინო ის, რომ დაუშვათ 10 წლის მერე, როდესაც თქვენ ზოგი პოლიტიკაში, ზოგი ბიზნესში, ზოგი სხვაგან და სხვაგან წახვალთ, ეს პრობლემები აღარ იქნება. ამიტომაც ვარ ესეთი დაჟინებული და პრინციპული და გთხოვთ ამაზე მიპასუხოთ. Როგორ ხედავთ გამოსავალს? Თქვენი ვარიანტი მაინტერესებს და მე შევაჯერო ჩემი და თქვენი ვარიანტები ერთმანეთს. Მე პირადად მაგალითად პრობლემას ხედავ არა საზოგადოების ინფორმირებულობაში, არამედ თვითონ საზოგადოების ქცევაში და ძალიან არ მიყვარს ხოლმე ქართველი ქართლის ყვირილი, მაგრამ ანუ ყველაფერი მოდის ქართველი ხალხის ხასიათიდან. Da, și nici midrekiniari. Ați văzut საქართველოს მოსახლეობის, ალბათ, midrekiniarian, ai წეს კანონის დარღვევისკენ და რაღაცა უწესრიგობისკენ, იმიტომ რომ ანუ ჩვენ ვერ გავხდები თქო ევროპული ქვეყანა და ევროპის ნაწილი, თუ არ ისწავლეთ მიდრეკები. აი, ვერ გაგცემთ პასუხს. ალბათ ეს პოსტსაბჭოთა სინდრომია ესეც, როგორც ვთქვი, მენტალობა ხო რა? აქ ძალიან მარტივად არის საკითხი. Ადამიანი კანონმორჩილი და კანონის პატივისცემელი, უფრო სწორედ, უფრო კარგი სიტყვა ვიდრე სიტყვა კანონმორჩილი, ხდება მაშინ, როდესაც თვლის, რომ კანონი როგორც სახელმწიფო არის მისი მომხრე, მისი მეგობარი. Ადამიანი კანონდამრღვევი ხდება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც თვლის, როგორც კანონი, როგორც სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო არის მისი მოწინააღმდეგე. Სწორედ ამიტომ არის საქართველოს მოსახლეობის გარკვეული ნაწილი კანონდამრღვევი და რომელიც არცემს ამ ინსტიტუციას და ამ ნორმატიულ აქტს პატივს და ის თვლის, რომ ეს არ არის მისი დამხმარე, მისი ცხოვრების ხელშემწყობი. ეს არის მიზეზი, რეალური მიზეზი ეს არის. Ეს არის არამხოლოდ ჩემი აზრი, ეს არის ბევრი სოციოლოგისა და ბევრი კვლევის შედეგად დადებული ერთ-ერთი ვარიანტი შესაძლებლობა, რატომ შეიძლება იყოს საქართველოს მოქალაქე კანონდამღვევი, ანუ პასუხისმგებლო კანონისა და სახელმწიფოს მიმართ. აი ეს არის პრობლემა. როგორც კი სახელმწიფო ჩათვლის საქართველოს მოქალაქე მის მეგობრად, მისი ინტერესების გამზიარებლად. როგორც კი ის დარწმუნდება არამხოლოდ იმაში, რომ ის ერთ დღეს, ერთ ჩვენ ერთ დღეს მდიდარი გახდება, ან მისი პენსია ისეთი იქნება, რომ მის ყველაფერს შეძლებს და არა. როგორც კი ის დაინახავს, რომ სახელმწიფოს აქვს მცდელობა ამის გაკეთების, ის გახდება სახელმწიფოს მეგობარი და პარტნიორი. სახელმწიფოს მეგობრობა და პარტნიორობა არის სწორედ კანონმორჩილება, კანონის პატივისცემა. Დღეს ეს ტენდენციები არ აქვს საქართველოს მოქალაქეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ის ვერ ხედავს კანონმორჩილებაში იმ გამოსავალს, რომ ხვალ სახელმწიფო მისი მეგობარი გახდება. პირიქით, ბევრ შემთხვევაში პირიქითაც ხდება ხოლმე, ხო? მიხეილ სააკაშვილის ავტორიტარული მმართველობის პერიოდში ის დაჟინებით და ძალით ავრცელებდა კანონმორჩილებას და საზოგადოებაში ამან საშინელი უარყოფითი და საპროტესტო განწყობა გამოიწვია მისი მმართველობის პრინციპის მიმართ. Ამიტომ სანამ ალბათ ძირეულად არ შევისწავლით პრობლემათა შინაარსს და წარმოშობის მიზეზებს, ჩვენ ზედაპირულად ვერ ალბათ არ გვაქვს უფლება რომ ვთქვათ, რომ ჩვენი საზოგადოების პრობლემა მისი უბრალოდ უპასუხისმგებლობა ან კანონის მიმართ უპატივცემულობა. მე მაგალითად საბჭოთა კავშირის პერიოდში ვცდილობდი დამერღვია ის პატარ-პატარა კანონები და წესები, რომელიც მე განმასხვავებდა სხვა დანარჩენი ადამიანებისგან და მაგალითად დემონსტრატიულად ავიკეთებდი ხელსაყრელს, მაგალითად დემონსტრატიულად აღვესრებოდი რაღაცის პიონერულ თუ კომკავშირულ შეკრებებს და ასე შემდეგ. ეს იყო ჩემი პროტესტი. Ჩვენ ახლა ეს არ არის მხოლოდ საბჭოთა ტენდენცია. ეს არის იმ მოქალაქის ქცევის ბუნებრივი მდგომარეობა, როდესაც ის თვლის, რომ მან საკუთარი ცხოვრების წესი წინააღმდეგობა უნდა გაუწიოს რაღაცა სისტემას, რომელიც მის საწინააღმდეგოდ მოქმედებს. ესეც არის. ბოდიში სიტყვა გამიგრძელდა ამ ეთერში, ალბათ უფრო თქვენი აზრია საინტერესო ვიდრე ჩემი.
Amitom modi am gândasahiditan sheukhedot, randomnats storia es damokidebuleba, ro kanon morchileba a riski ert-ertim tavari faktori imisa, ro chven gaukhdet evropuli sazogadoeba tu pirikit. Rats sheileba ipos zalyan bevri protestanti am khopanashi, sakhmtsipo institutsiis mimart da dghevandeli martvelobis mimart, rom aizugos sakhmtsipo, rom man gadadgas energiuli nabijebi sakartveloshi sadat demokratiuli da evropuli tipis sakhmtsipos asashenebat. Ai me esebs vaushe kitkvas da tken da mosazreba gadachniat Irakli gisme. Unda itkvas ro kanon morchileba ert-erti evropuli ase tkvat tviseba tu vinavmi, magram rodesats თვითონ სახელმწიფო არის სამართლებრივი. როდესაც მოქალაქე გრძნობს, რომ ის კანონი პირველ რიგში მას იცავს და არა მის იძულებას ახდენს. რა თქმა უნდა, რაც შეეხება ევროპის მიმართ ხშირ შემთხვევაში ძალიან უარყოფით დამოკიდებულებას საზოგადოების მხრიდან, ბევრ შემთხვევაში სწორედაც მენტალობის ბრალია. Ну зоги фикробс, რომ დაუშვათ მე დავშდები, ფეხი ფეხზე გადავიდებ და მხოლოდ სახელმწიფოს მოვალეობა ის რომ კეთილდღეობა შემიქმნას, ის რომ ჩვენი სახელმწიფო თქვა ევროპულ ოჯახში დააბრუნოს და არა ჩემი. Რა თქმა უნდა, ეს არის თითოეული მოქალაქის მოვალეობა. Სწორედ ამას გულისხმობს სამოქალაქო საზოგადოება, რომ საზოგადოების თითოეულმა წევრმა თუნდაც უნდა აიძულოს სახელმწიფო, რომ ის პოლიტიკა გაატაროს, რასაც მხარს უჭერს საზოგადოება და სწორედ საზოგადოება უნდა იყოს ამის, ასე ვთქვათ, მოკარნახე. Და ამისათვის თავისთავად საზოგადოება ში უნდა არსებობდეს პირველ რიგში თანხმობა. Ამხრივად ჩვენ ხედავთ, რომ დღეს არის სერიოზული პრობლემები იგივე, როგორიც სოციალური პრობლემები, ყოფითი პრობლემები და ბევრ შემთხვევაში სწორედაც საქართველოს მოქალაქეებს მიაჩნიათ, რომ ამ პრობლემების გადაჭრა შეიძლება არა ვთქვათ ევროპასთან ინტეგრაციით, რომელიც შესაძლოა ბევრ შემთხვევაში ძალიან ბუნდოვანი და შორეული მომავლის პერსპექტივაში იყოს, ვიდრე და არამედ მეტადრე რუსეთთან კავშირით, ვთქვათ, ევრაზიულ კავშირში შესვლით. არ ვიცი, შესაძლოა ანუ გარკვეულ შემთხვევაში ამასაც თავისი საფუძველი ჰქონდეს. Ჩვენ ამ საფუძვლებზე ვისაუბრეთ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ გაცრუებული მოლოდინების მთავარი საფუძველი, ალბათ არის გაცრუებული მოლოდინები. Გაცრუებული მოლოდინების შექმნა არის არაეფექტური ხელისუფლების პასუხისმგებლობა მხოლოდ და მხოლოდ. Საზოგადოება, ჩემი აზრით, გასაგებია, ალბათ უნდა გვიყოთ კრიტიკულები საზოგადოების მიმართ, მისი გათვითცნობიერებულობის მიმართ, რომ ბევრ შემთხვევაში მათ ევროპა რაღაცა უარყოფითი კონტექსტში წარმოუჩენიათ და დაუნახავთ და ეს ძალიან ცუდია. მაგრამ ამასაც აქვს თავისი მიზეზები. ანუ ნებისმიერ კვლევასა და გადაწყვეტილებას ჭირდება ყველაფრის ძირობამდე შესწავლა, რომ ჩვენ გავიგოთ რა არის გამოსავალი, ხომ? Მე ძალიან მომწონს თქვენი დამოკიდებულება, მაგრამ ეს არის თქვენი პერსონალური დამოკიდებულება და თქვენი პირადი არჩევანი, რომ ეს ქვეყანა უნდა იყოს განვითარებული და ვითარდებოდეს და მიემართებოდეს დასავლეთისკენ. Მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ბევრ საკითხზე მეც და თქვენც პასუხები არ გვაქვს. Ხო, მაგრამ გვაქვს თემა, რომელზეც შეგვიძლია ვიმსჯელოთ, ხო? Აი, მაგალითად ჩვენ ერთმანეთში შევთანხმდით, რომ კანონმორჩილება ბევრ შემთხვევაში სულაც არ ნიშნავს ევროპულ საზოგადოებას. პირიქით, ჩვენ რომ არ გვეცადა და საბჭოთა კანონები, შევარდნაძის კანონები, სააკაშვილის კანონები ბევრ შემთხვევაში არ დაგვერღვია, ჩვენ ვერ მივიღებდით პროგრესს, ხო? ჩვენ ვერ დავამარცხებით ვერც ერთს, ვერც მეორეს და ვერც მესამეს, ხო? ამიტომ კანონმორჩილება უკვე ის მდგომარეობა, როდესაც სახელმწიფო შედგა, როდესაც საქართველოს მოქალაქეს ან ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქეს ეჭვიარება, რომ თუ კი ის კანონმორჩილი იქნება, ეს მხოლოდ და მხოლოდ მისი ცხოვრებისთვის იქნება სიკეთის მომტანი. მაგრამ ქვეყანა სადაც და მე შემიძლია კონკრეტული მაგალითები, ხო, ალბათ ჩემზე უკეთესად იცით, იმიტომ რომ თქვენ ამ პროცესში ხართ ჩართულები. სადაც პენსიონერის პენსია არის სასიცოცხლო მინიმუმზე უფრო მცირე, მაგრამ ჩინოვნიკის შემოსავალი ლეგალური თუ არალეგალური არის რამდენიმე ათასჯერ მეტი, ვიდრე პენსიონერის პენსია, ხო? ამ ქვეყანაში ვერ მოვთხოვთ ალბათ
და არანაირი მორალური ვალდებულება არ ექნება იმ ადამიანს, რომ აუცილებლად შეასრულოს კანონი, რომელიც ასევე კანონის შესრულება მოემსახურება ჩინოვნიკის კეთილდღეობას და არა სოციუმის კეთილდღეობას. Აი ეს დილემა არის დღეს. Ამის გამოსავალი მე რამდენიმე ესეთი მინიშნებაც გავაკეთე ჩვენ დღევანდელ დიალოგში. Ამის გამოსავალი ხომ არ არის პირიქით, აი 1968 წლის საფრანგეთის მოვლენებიც კი მოვიყვანე მაგალითად. Ხო სტუდენტური აქტივობა, დიახ დაუმორჩილებლობა სისტემის წინააღმდეგ, დიახ დაუმორჩილებლობა იმ მდგომარეობის წინააღმდეგ, სადაც ადამიანი დღითიდღე უფრო იჩაგრება. Ხო, ეს არ არის სოციალისტური მოთხოვნა, ეს არის მდგომარეობით გამპირობებული პრობლემა და მოთხოვნა, რომელიც აუცილებელ და ძალიან სწრაფ გადაწყვეტას საჭიროებს. Ай, მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანის დაპირება, რომ შვიდათ იყავით და სადღაც 15-20 წელიწადში თქვენთვის ყველაფერი კარგად იქნება, მე ვფიქრობ, ეს არ უნდა იყოს მისაღებისო, ხომ? საქართველოს მოკა. Ай, თქვენ გაყოფილებ დაუშვათ გავლენიანი ადამიანის შეპირება, რომ თქვენ 15 წელიწადში ყველაფერი კარგად გექნებათ. Როგორ ფიქრობთ, ესეთი შეთავაზება მისაღებია თქვენთვის პერსონალურად? Ну, რა თქმა უნდა, როდესაც ხედავ, რომ იქნება რიგინა ბიჯები და ანუ ამ სიტყვის გატარება ხდება პრაქტიკაში, ეს სასიამოვნოა და გექმნება იმის საფუძველი, რომ თქვა, რომ მართლა უახლოეს მომავალში ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ როდესაც ვერ ხედავ ამ პრაქტიკულ ნაბიჯებს, უკვე შენ სკეპტიკურად უყურებ ამ, ასე ვთქვათ, შეპირებას, რაც ძალიან ბუნებრივია. შესაბამისად, მე შენ შევთანხმდით, რომ ეს არ არის კარგი პირობა. ეხა უახლოეს მომავალს მე 15-20 წელიწადს ნამდვილად არ ვთვლი, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო არის და ანუ ძალიან რთულია დაუჯერო ადამიანს უბრალოდ სიტყვებზე, თუ ვერ ხედავ მის გადადგმულნა ბიჯებს, თუმცა ანუ არ უნდა ვიყოთ მე ფიქრობ ასეთი გულუბრყვილები და უბრალოდ სიტყვებს და დაპირებებს არ უნდა ვენდოთ და მით უმეტეს მშვიდად არ უნდა ვიყოთ. ირაკლი, მე ვეთანხმები აბსოლუტურად ჩემ მეგობრებს, რეალობა არის აბსოლუტურად განსხვავებული და პრაქტიკაში სწორედ ამისკენ გადადგმულ ნაბიჯებს ძალიან ნაკლებად ხედავთ. ასე რომ ეს დაპირება ხშირად ძალიან ბუნდოვანი და სამწუხაროა. ეს არის სამწუხარო, ეს მე არ მახარებს. მე კიდევ ერთი ისეთი საკითხი მინდა დავსვა. ის ქვეყანა, რომელიც არას დაგიდევს სამართლებრივ უზენაეს კანონის უზენაესობას, სამართლისადმი და სასამართლოსადმი პატივისცემას, ქვეყანა, რომელიც საკუთარ სადამსჯელო ლეგიტიმურ იარაღს იყენებს არა კანონის მიხედვით, არამედ საკუთარი პოლიტიკური გემოვნების მიხედვით. შეიძლება კი ქვეყანაში ჩვენ დავინახოთ, რომ ეს ქვეყანა დეკლარაციის გარდა რეალურად და პრაქტიკულად დგავს ნაბიჯებს ევროპულ საზოგადოებასთან დაახლოებისკენ. აი ესეც მაინტერესებს. ეხა ეს რაც ჩამოთვალეთ, დღეს ამ წუთას ხდება ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ვთვლით, რომ ეს ქვეყანა მიემართება ევროპისკენ, მიუხედავად იმისა, რომ მისი პოლიტიკური არჩევანი და მართველი ელიტის არჩევანი უკვე ასოცირებაზე ხელშეკრულების ხელმოწერითა და ძალიან ბევრი დეკლარაციითა და განცხადებით ადასტურებს იმას, რომ მათ აქვთ ევროპული არჩევანი. მაგრამ რეალობაში რაც ხდება, ჩვენ გვარწმუნებს მხოლოდ და მხოლოდ ეს დეკლარაციები და ხელმოწერილი დოკუმენტაცია, რომ ეს ქვეყანა მიდის ევროპისკენ. აი ესეც ძალიან მაინტერესებს. თქვენი დამოკიდებულება, თქვენი პერსონალური აზრი. მხოლოდ კურსის, თქვათ ამ შემთხვევაში ევროპული კურსის დეკლარირება არ არის საკმარის. პირველ რიგში იმისათვის, რომ სწორედაც ევროპული ინტეგრაციისკენ მივისწრაფოდეთ, ამისთვის საჭიროა სამართლებრივი სახელმწიფო საშენება, რაც გულისხმობს დემოკრატიული ინსტიტუტების საშენებას, რომელიც სწორედაც უნდა აკონტროლებდეს გარკვეულწილად სახელმწიფოს და ზრუნავდეს იგივე სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებაზე. დღეს უნდა ვაღიაროთ, რომ არსებობს ჩვენ ქვეყანაში სერიოზული პრობლემები, როგორიცაა თუნდაც სასამართლოს დამოუკიდებლობა, თუნდაც იგივე ანუ ლიდერების პრობლემა. საზოგადოება მუდმივად აქვს, საზოგადოებას მუდმივად აქვს მოთხოვნილება ქარიზმატული ლიდერის, რაღაც მესიანურ, რომლისგანაც მოვილის რაღაც მესიანის. რა თქმა უნდა, ვიდრე ეს არ დაიძლევა, ჩვენ რეალურად ვერ ვიქნებით ნამდვილი ევროპელები. აი, ქარიზმატული ლიდერიც საჭიროა ქვეყანაში იყოს, არა? ანუ რა თქმა უნდა, სხვა თვისებებთან ერთად ქარიზმატულიც უნდა იყოს. ანუ რაღაც პოლიტიკური გამოცდილებაც უნდა ჰქონდეს და გარკვეულ კუთხით ქარიზმატული. მე ვფიქრობ, რომ ევროპულ სახელმწიფოს ვერ ჩამოაყალიბებს
carismatul lideri. Europa s-a început să amuagalbe, democratiuli institute. Ara, democratiuli institute, abia argamorit, ca și măsură carismatul lideri, ar unda ioșele, pa s-a început să amuagalbe, carismatul lideri, dar am avut rolul, ca și democratul. Bună, brie, pa s-a amuagalbe, carismatul lideri, problema s-a arpnis. Tuki is gaule nas ahtins, s-a zugadui baze, idei slima, s-a zugadui baze, creps, idei stare, s-a putut Ara democratiule procesele. Pe urmă, sunt foși am carismatul lider Smitrekile Bax, autocratiske, șenfe canoși. Ai saris tava. Ai exus haragat saris, ma gramul protrut sa sau propt sa o cea carismatul lider. Carismatul Italy am bevri Václav Havel, iko carismatul. Isu Huarda, Cehsa, Musahleobas, Cehetis Musahleobas. Hom, magram, rada, rada, n-ami robebda, mis carismatul obas. Ertis, an meorist, bevri magal, ce uzde, mă rog, amat. Hom, isro misi ideea iko, misahebi, misi damuki de muleba, procese bismi marti iko, misahebi, sa zugadu ebis. Pisa, stori tam istui suhardat. Ai medarți unui bulivar, albat, americul sa zugadu ebas, John Kennedy, rom, საკუთარი იდეების მიმართ რაღაცა ცვლილება განეცადა და ეთქვა რომ ეხლა ეს კი არა არამედ მე ავტოკრატიის მომხრე ვარ ხო ის საკუთარი მოსახლეობის სიყვარულს დაკარგავდა ხო ასევე ვასლავ ჰაველიც ხო და ნებისმიერი სხვა ქარიზმატული ლიდერი ხო მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ხდება რა როდესაც ლიდერი ამ დაპირებით მოდის და მოიპოვებს სიმპათიას მოსახლეობისას ის მერე ღალატობს თავის შეფერებას მაგრამ მოსახლეობა ხო ეს ხა საკითხია კი მაინც მისი ერთგული აი ეს არის problema. Хода, а მე ხშირად ვამბობ და მე მაინტერესებს თქვენ თუ განიხილავთ თქვენს რაღაცა კლუბში და წრეში, აი ამ საკითხს, რომ საზოგადოებას ვასწავლოთ არა პერსონის მიმართ ერთგულება, არამედ ღირებულების მცნებისა და იდეის მიმართ ერთგულება. ხომ? სწორედ ეს ქმნის აი ჩვენ ელინიზმი ვახსენეთ დასაწყისში და ჩვენ მე რატომ აქვს იმედი რომ საქართველოში გენეტიკურად არის საზოგადოება დემოკრატიული, იმიტომ რომ ის იმ ანტიკურ პერიოდში სწორედ ამ სივრცის ნაწილი იყო, სადაც დემოკრატია იყო ქვეყნის მართვის, დემოსის მართველობა იყო მართვის სახელმწიფო მართველობის უმთავრესი განსაზღვრები, ხომ? და ჩვენ ეს დღეს საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ არ მეგვიღია ანუ ეს გამოცდილება ჩვენს გენეტიკაში და ამ ქვეყანაში მაცხოვრებელი ნებისმიერი ადამიანის გენეტიკაში დევს უკვე ეს გენეტიკურ კოდში, ხომ? და ჩვენთვის მთავარია რა, აი ყველაზე მთავარი ალბათ იმ სინათლის შემოტანა, სადაც მოქალაქე გათვითცნობიერდება, რომ პერსონა მანამდე არის მისი აღტაცების საფუძველი, სანამ ის სწორედ იმ იდეის მატარებელია, რომელიც საქართველოს მოქალაქეს ჭირდება საკუთარი ქვეყნისა თუ საკუთარი პირადი ცხოვრების განვითარებისა და კეთილდღეობისთვის. აი აქ არის ძალიან დიდი შეუსაბამობა ჩვენს ქვეყანაში. თავისთავად ქარიზმატული ადამიანები პრობლემას არ ქმნიან. Ქმნის საზოგადოების დამოკიდებულება ამ ქარიზმატული ადამიანების მიმართ, მისი გაუთვითცნობიერებლობის გამო და მხოლოდ. Tu că imitam rom, ce un vici, tu ai Europa să zică că doamne băieți, ha, ne bismi ori politicul, ne bismi politicul, lider sau sau să fie tăi grupi, îns adevărul iene, vini cări, ucrabile sau bis, vini cări care bus, ucrabile sau bis, xardă cări, îns xardă băieți, ne cu prins martel, martelșii, ne tirtiu biroelesti politicul, cam de uspiri, arce vici, da, se șemde. Magram, tu că ești adevărul iene. Îm da pirepasta, îm ideea zgală, top, s-a zgală de brivi, dar nu kide buleba, mi smim mart automatul a dicule, dar atom, europoli, sociumi, are idei sertbuli, fire buleba, sertbuli, dar a persoane sertbuli. Ai amazia, s-a spus, am și ea problema, da. S-a cartulul și istoria de sare, zalian deficituri. Da, am asta stau și mi se zia că aram folut garat le baram, medisrom, zalian pe ugeri ca uțul, da, imedi, politicul proces și s-a cartulul spus, a fleopas. Zalian pe uri are adecvaturi, are logicuri, cu ei da pire, da, mi eu s-a cartulul spus, ca la fel. Zali aia moții scris garnul lui, și o scoală, scoală, politicul, ești bufizgan. Amitamați, îmi bunim, soret,
amoraluri politicuri procesi, საზოგადოების დაშორებას იწვევს, სწორედ აი ამ ღირებულებებისგან და საზოგადოება საკუთარ თავში იკეტება და ამბობს, რომ რადგან სიახლის მომტანი არც ერთი პოლიტიკური ჯგუფი არ არის, ეგეთ მე ისევ ძველი და შეშვეული ჭირი ავირჩიო. Სწორედ აი ეს არის მიზეზი ჩემის აზრით, მე და გიას ხონდა ბურჯანაძის გადაცემა სწორედ NDI-ის პროექტთან დაკავშირებით და ერთ-ერთი მთავარი მიზეზად ჩვენ გამოვკვეთეთ სწორედ ეს დამოკიდებულება მოსახლეობისა, ის ზრდა, იმ პროცენტის ზრდა, ევრაზიული კავშირის მიმართ სიმპათიების ზრდა, სწორედ ამის გამოხდება და არა იმიტომ, რომ ვიღაცას მართაც გონია, რომ პანაცეა და უშ იმპერიული რუსეთი ან პუტინის მისი აგრესიული იმპერიული პოლიტიკა. არამც და არამც, უბრალოდ ამ ადამიანებს დღეს ევროპულ იმაში საბურველში შეფუთული ხდებათ რა, ხვალინდელი დღის უპერსპექტივობა, შიმშილი, საკუთარი უფლებების დაუცველობა და ასე შემდეგ და ასე. Პრობლემათა მთელი კასკადი. Სწორედ ევროპული ღირებულებების დევალვაციას ახდენდა მიხეილ სააკაშვილი, ახდენს დღეს საქართველოს კოალიცია ქართული ოცნება, ხო? როდესაც ის აბსოლუტურ კეთილდღეობაშია, მაგრამ საზოგადოების უდიდესი ნაწილი არის სოციალური უმძიმესი პრობლემების წინაშე. ამიტომ მე თეორია ძალიან კარგია, ძალიან მიხარია, თქვენ ეუფლებით ევროპულ ფასეულობებს. Სწავლობთ სწორედ ინდონეზე, რადონეზეც მართაც შემდეგი შედეგი იქნება ძალიან კარგი და თქვენი საქმიანობა დადებითის მომტანი, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ დღეს სტუდენტობას ისევე როგორც 1968 წელს საფრანგეთის და სორბონის უნივერსიტეტიდან დაიწყო სწორედ ეს ცნობილი მსოფლიო პოლიტიკის ისტორიისთვის გამოსვლები, რომელმაც ძალიან ბევრ ლიბერალურ ცვლილებებს და დემოკრატიულ ცვლილებებს დაუდო სათავე, სხვათაშორის ასევე დეკოლონიზაციის პროცესსაც საფრანგეთის მხრიდან, ხო? აი ეს მე მგონი ყველაზე ეფექტური გზა, როდესაც ახალგაზრდობა არის იმდენად აქტიური, როდესაც სახელმწიფო და ხელისუფლება უფრთხის ახალგაზრდობის პროტესტს, ახალგაზრდობას განეხილავს როგორც ძალას, სადაც სახელმწიფო ვერც ერთხელ ვერ გაბედავს, გადადგას ისეთი ნაბიჯი, რომელიც არ იქნება საზოგადოებრივი ინტერესის ადეკვატური. ეს არის ჩემი დამოკიდებულება, თქვენ როგორ ვფიქრობთ? Марто цигни, ано ай Нино, Мариам, хо? Нино, бодиш. Ай шен, рагацети, сусти, нази да ძალიან ламази აგებულების ხარ, მაგრამ შე როგორ ფიქრობ? Холодно-холод аудитория, рагац дахурული სივრცე, холодно-холод ინტელექტუალური საუბრები. დღევანდელ რეალობაში არის საკმარის, მე კიდევ ვსო ამ შეკითხვას, ხო, მე და გადაცემის ერთ ნაწილში დავსვი შეკითხვა, აი და კიდევ არის საკმარისი ბატონებო, გონია არ? Ჩვენ ხო გვინდა რეალური შედეგი, თორე საუბრით, კი ბატონო, გვაქვს ჩვენ ეთერი, ვისაუბროთ ძალიან ბევრი, ვისაუბროთ ყველაფერზე, მაგრამ თუნდაც მე თვითონ არ ვარ ხოლმე კმაყოფილი, როდესაც ჩვენ ამ საკითხებზე ვსაუბრობთ, პრობლემებს გამოვკვეთავთ, ვიცით რა არის გასაკეთებელი, მაგრამ საზოგადოება დუმს. ახალგაზრდობას აქვს ახლა დღეს უფლება მხოლოდ ან მხოლოდ შემოიფარგლოს იმითი, რომ პროცესებს დააკვირდეს დამკვირვებლის თვალით. აი ეს მაინტერესებს, თქვენ როგორ ფიქრობთ? მე რევოლუციისკენ არ გიბიძგებთ, უბრალოდ აქტიურობისკენ გიბიძგებთ. არ გვაქვს ნამდვილად უფლება, რომ უბრალოდ დავაკვირდეთ და ვიყოთ მშვიდად, როგორც წეღან აღნიშნეთ, და ამიტომ სწორედ ამიტომ ავირჩიეთ ეს სპეციალობა, რომ რაღაცა შეუმატოთ ახალი ამ ქართულ რეალობას. Da, სწორედ ამიტომ ჩამოვაყალიბეთ ეს კლუბი, რომ რაღაც ჩვენი აქტივობით გავაკეთოთ ახალი. Და რა ვიცი, ვცდილობთ ყველანაირად, რომ არ დავრჩეთ რაღაც პასიურ მდგომარეობაში. Ან პრაქტიკული ნაბიჯების გადატმა არის ძალიან მნიშვნელოვანი. Როგორც ჩერჩილი ამბობდა, მე ხარს უჭერ ყოველგვარ მოქმედებას, მაშინებს მხოლოდ უმოქმედობა. სწორედ ამ პრინციპით უნდა ვიმოქმედოთ. Რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ჩავერთოთ სახელმწიფოებრიობის მშენებლობის, ასე ვთქვათ, პროცესში და როგორც თავიდან ვაღვიჩეთ, ჩვენი წვეთი უნდა ჩავღვაროთ მომავლის კეთების საქმეში და იმედი მაქვს, რომ საქართველო იქნება სამაგალითო ქვეყანა უახლოეს მომავალში, ჩვენ გახდებით ევროკავშირის წევრი ქვეყანა და იქნება საქართველოში გრძელვადიანი კეთილდღეობა და მშვიდობა. ამ იმედით დიდებული ძალიან მესია მომდა ეს განცხადება, ნინო, შესანიშნავია. ოღონდ ერთხელ ერთ-ერთ ეთერში, კავკასიის ეთერში, დამპატიჟეს როგორც სტუმარი და ვსაუბრობდით სწორედ ამ საკითხებზე.
Da, როდესაც ჩემმა ერთმა მეგობარმა სწორედ ესეთი განცხადება, ლამაზი განცხადება გააკეთა, რომელიც მე ძალიან მომეწონა და ეხლა სახელწოდებული ვარ შენი განცხადებით. Მე უბრალოდ ცხოვრება მასწავლა, რომ ცოტათი უფრო სკეპტიკოსი უნდა ვიყო და დავსვი ესეთი შეკითხვა. Კი, მაგრამ იქნება კი ეს ყველაფერი ისე, როგორც თქვენ ამბობთ, თუ კი ჩვენ დღეს არ გავიწყეთ ამის კეთება. Აი, სწორედ ეს არის ყველაზე მთავარი. Რა თქმა უნდა, მთავარი ეს არის, ჩვენ თუ არაფერი არ გავაკეთეთ და არ მივიღეთ მონაწილეობა სახელმწიფოს განვითარების საქმეში, რა თქმა უნდა, ის შედეგი არ დაიდება, რომელიც ჩვენი ქვეყნის განვითარება შეუწყობს ხალხს. ამიტომ არ სიტყვები, ლამაზი სიტყვები არ არის საჭირო, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან და კმეტი ნაბიჯების გადაწყვეტა არის საჭირო. უნებრივია, ალბათ ის, რომ სახელმწიფო ვაიძულოთ იყოს საზოგადოებრივი ინტერესების და მოქალაქის ინტერესების ადეკვატური. პირველ ადგილას იდგეს ადამიანის უფლებები. ჩვენი გადაცემისთვის მხოლოდ ახლა 2-2 წუთი რჩება დასასრულამდე. ამიტომ მოდით კი არ შევაჯამოთ, როგორც სხვა გადაცემებშია ხოლმე გადაცემის დასასრულს საუბარი. არამედ დავთქვათ კიდევ ჩვენი შეხვედრის დრო და საკითხები, რასაც თქვენ უამზადებთ და თვლით რომ დღეს არის აქტუალური ერთი კონკრეტული საკითხი და ეს განვიხილოთ სწორედ ესე დებატის ფორმატში. ანუ ერთმანეთს კი არ დავეთანხმოთ, არამედ შევთავაზოთ ერთმანეთს კონტრპოზიციები და ვნახოთ რა გამოგვივა. ასე რომ აი მე პირველად ამას გთავაზობთ. გია გურჯანაძეც ალბათ დამეთანხმება ჩემს ამ ინიციატივაში და მე პირადად მოხარული ვიქნები თქვენთან ერთად ამ საკითხებზე საუბრისა, რამე თუ ძალიან კარგია, რომ სწორედ იმ მიმართულებას იზიარებთ, რაც ჩემი აზრით ჩვენი ქვეყნის განვითარებას ხელს შეუწყობს. უბრალოდ პატარ-პატარა ასთა სხვადასხვაობები გვაქვს, თქვენ თვლით რომ თეთრიკოტეთ მომდები შეიძლება ამის მიხდება, მე ვთვლი რომ მუშის ეს უხეში ხელთათმანებითა და წერაქვით უფრო ეფექტურად შეიძლება ამ ნაბიჯების გადადგმა და პროგრესის მიღება. ასე რომ მოკლედ თქოთ ეგებ ეხლავე მითხრათ, როდის რა და რა თემა იყოს ჩვენთვის საუბრის, იმიტომ თქვენ მეუფლებით ამ პროფესიას, მე უბრალოდ ამგურებელი ვარ და ამიტომ სიამოვნებით მივიღებ იმ საკითხს, რომელსაკითხზეც თქვენ შემთხვევაზეც შემდეგ გადაცემაში საუბარს. Ну, дравдай политикури процесებიდან და ჩვენი პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე, ალბათ უფრო აქტუალური საკითხი არის და მნიშვნელოვანი საკითხი საქართველოს სახელმწიფოებრიობა და მოკრება თუ არა საქართველოს რუსეთის მხრიდან რაიმე საფრთხეებად, უფრო ეს თემა იქნება საზოგადოებისათვის ინტერესის, ასე რომ ვთქვათ, დაინტერესების სფერო. კი ბატონო, ამ საკითხზე ვისაუბროთ, თუმცა მე ჩართვებს გავაკეთებ, რისკებზე ვისაუბროთ. ეს იქნება რუსეთი თუ შიდა პრობლემები უფრო საფრთხის შემცველია, ვიდრე დაუშვათ რუსეთის და საქართველოს. ჩვენი განაცემის დრო ამოიწურა. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.